შენ შვენის გალავაი ღმერთო სიონს და შენ მიგეცეს ლოცვა იერუსალიმს, შეგესცემი ლოცვისა ჩემისა, შენ და ყოველი ხორციელი მოვიდეს, სიტყვანი უშუალოდ განძლიერდეს ჩვენზე და დაუმღვთოებათა ჩვენთაგან შენ მილხინო, ნეტარ არს რომელი გამოირჩიე და შეიწყნარე და დაიმკვიდროს ეზოთა შინა შენთა, ღვივსენი ჩვენ კეთილთა სახლისა შენისათა, წმინდა არს ტაძარი შენი, საკვირველ არს სიმართლითა, შეისმინე ჩვენი ღმერთო მასხოვარო ჩვენო, სასო ყოველთა კიდეთა ქვეყანისათაო და რომელნი არიან ზღვათა შინა შორს, გამზადნა მთანი ძლიერებითა თვისითა, გარე შერწყმულმა ძლიერებითა, რომელი შეაზრწუნებს სიმდიდრესა ზღვისასა, საღელვათა მისთასა, ვინ დაუთმოს შეძრწუნდეს, წარმართნი დაეშინოდეს მკვიდრთა კიდეთასა სასწაულთა შენთაგან, გამოსვლასა ცისკრისისა და მწუხრისას მხიარულება, მოხედე ქვეყანასა და დაათრო იგი, განამრავლე გამდიდრება მისი, მდინარე ღმრთისა აღივსო წყლითა განუმზადე საზრდელი მათი, რამე თუ ესე არს გამზადება, ურნატნი მისნი დაათრნენ, განამრავლე ნაყოფი მისი, ცხვარითა მისითა მხიარული იყოს ჯეჯილი მისი, აკურთხო გვირგვინი წელიწადისა, სიტყვებითა შენითა და ველდნის შენი აღივსნე სიფოხითა, განაპოხნეს შვენიერება უდაბნოსა და სიხარული ბორცვთა შეიმოსონ, იმოსნენ ვერძნი ცხოვართანი და ღელეთა განამრავლონ იფქლი, ღაღადებდნენ და გალობდნენ, ღაღადებდით ღმრთისა ყოველი ქვეყანა, უგალობდით სახელსა მისსა, მიეცით დიდება ქებულებასა მისსა, არქუთ ღმერთს არაბამად საშინელ არიან საქმენი შენი მრავლითა, ძალითა შენითა გეცრუნე შენ მტერნი შენი, ყოველი ქვეყანა თაყვანის გცემდე შენ და გიგალობდნენ და უგალობდნენ სახელსა შენსა მაღალო, მოვედით დაიხელენით საქმენი ღმრთისანი ვითარ, საშინელ არს განზრახვათა შინა უფროს ძეთა კაცთასა, რომელი გარდა აქცევს ზღვასა ხმელად მდინასა, წიაღდებ რხვი მოვიხარებდეთ ჩვენ მისა მიმართ, რომელი იგი უფლებს ძალითა თვისით და საუგუნეთა, თვალნი მისნი წარმართა ხედვენ, რომელთა განამწარეს იგი ნუ ამაღლებიეთ თავითვისით, აკურთხევდით წარმართნი ღმერთსა ჩვენსა და სასმენელ ყავთ ხმაქებისა მისისა, რომელმან დაადვა სული ჩემი ცხოვრება და არასცა ძვირი ფერხთა ჩემთა, რამე თუ გამომცადენ ჩვენ ღმერთო და გამომახურვენ ჩვენ, ვითარცა გამოიხურვების ვეცხლი, შემიყვანენ ჩვენ საფრთხესა და აკრებე ჭირი ბეჭდთა ჩვენთა, აღვლინენ კაცნი თავთაზე და ჩვენთა, განვლეთ ჩვენ ცეცხლი და წყალი მიყვანენ ჩვენ განსასვენებელად, შევიდე სახლსა შენსა მსხვერპლებითა და მიგზნე შენ ლოცვანი შენი, რომელ აღთქვეს ბაგეთა ჩემთა და იტყოდა პირი ჩემი ჭირსა შინა ჩემსა, საკურთხებით ვინოანი შენ და შევწირო, ვერძებითა და საკმეველთან შევწირო შენ და ზვარაკები და ვაცები, მოვედით და ისმინეთ ჩემი და გითხრა თქვენ ყოველთა მოშიშთა ღმრთისათა, რაოდენი უყო სულსა ჩემსა მისა მიმართ, პირითა ჩემით და ღაღადყავ და აღმაღლე იგიენითა ჩემითა, სიცრუესა თუ ხედავთ გულსა შინა ჩემსა, ნუ ისმენ ჩემსა უფალი, ამისთვის შეისმინა ჩემი ღმერთმან მოხედნა ხმასა ვედრებისა ჩემისა, კურთხეულ არს ღმერთი, რომელმან არ აგანიშორა ლოცვა ჩემი და არც აწყალობა მისი ჩემგან. ღმერთო მისყლენ ჩვენ და მაკურთხენ ჩვენ და გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და შემისყალენ ჩვენ, ცნობად ქვეყანასა ზედა გზა შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვარება შენი, აღიარებდნენ შენ ერნი, ყოველნი მხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლი, რამე თუ შენგან საჩნდი ერნი სიცრუეები და თესლებსა ქვეყანასა ზედა უწყოდი, აღიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისე, მაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთმან ჩვენმა მაკურთხენ ჩვენ ღმერთმან და ეშინოდი მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე, ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე, ამინ. აღზდეგენ ღმერთი და განებნინეთ ყოველნი მტერდნი მისნი და იულტონენ მოძულენი მისნი, პირისა მისისაგან ვითარცა მოაკლდეს კვამლსა, მოაკლდეს და ვითარცა ცვილი რა დადნის წინაშე ცეცხლსა. ეგრე წარსმნენ ცოდულნი პირისაგან ღმრთისა და მართალნი იხარებდნენ, მხიარული იყვნენ წინაშე ღმრთისა და განცხრებოდიან სიხარულითა, აქებდით ღმერთსა და უგალობდით სახელსა მისსა, გზა უყავთ მას, რომელი იგი ამაყდა დასავალით უფალარ სახელი მისი და აიხარებდნენ მის წინაშე, შეძრწუნდნენ პირისა მისისაგან, რომელი იგი მამა არსობოლთა და მსაჯული ქრივთა ღმერთი ადგილსა წმინდასა მისსა, ღმერთ დაამკვიდრნეს ერთსახელი სახლსა, გამოიყვანეს სკროლნი სიმხნიდათვისითა, ეგრეცა განმამწარებელნი მისნი, რომელნი დამკვიდრებულ არიან სამარებსა, ღმერთო საგამასვლასა შენსა წინაშე ერისა შენისა და წიაღსვლასა შენსა უდაბნოდ ქვეყანა შეიზრა და ცანიცა წუთოდეს პირისაგან ღმრთისა სინასა, პირისაგან ღმრთისა ისრაელისა, წვიმანებსითი განუმზადო ღმერთო სამკვიდრებელსა შენსა, თუ უძლურდა ხოლო შენ დავიამტკიცო იგი და ცხოველნიცა შენი მკვიდრარიან მაშინა, განუმზადე სიტყვებითა შენითა გლახაკსა ღმერთო უფალსა სცეს სიტყვაი, რომელნი იხარებენ ძალითა მრავლითა, მეუფე ძალთა საყვედრელისათა შვენიერებითა სახლისათა განყოფად ნატყუნობისა, უკეთ უდაიძინო ჩორის ნაწილებსა, ბრთენი დრადისანი ვეცხლით მოსილდა ბეჭდსა შუალი მისი ფერი და ოქროსაითა, რაჟამს განაჩინებდა ცათა მყოფი იგი მეუფებას ამასზე და განთოვდნენ იგინი სელმონს მთა ღმრთისა, მთა პოხილი, მთა შეყოფილი და მთა პოხილი, რასამე ჰგონებთ თქვენ მთანო შეყოფილნო, მთა ისე რომელს თნდა ღმერთსა დამკვიდრებად მასზე და რამე თუ უფალმანცა დაიმკვიდროს იგი სრულიად, ეტლნი ღმრთისა ბევრწილ არიან და ათასეულნი წარუმართებენ მას, უფალი მათ შორის წინასა მთასაწმინდასა მისა, ახდეთ მაღალსა წარმოსტყვენე ტყუი და მოიღენიჭებე კაცთა შორის რაითა, ყურჩნიცა სამკვიდრებელად იყვნენ უფალი ღმერთი კურთხეულ კურთხეულარს ღმერთი დღითი დღე, წარგვიმართოს ჩვენ ღმერთმან მაცხოვარებისა ჩვენისა, მან ღმერთი ჩვენი ღმერთი მაცხოვარი და უფლისა უფლისაგან არიან გამოსავალნი სიკვდილისანი, ხოლო ღმერთმან შემოსროს თავი მტერთა მისთა თხემით თმით ორთ რომელნი ვლენან მსჯულოებათა მათთა, თქვა უფალმან ბასანით მოვაქციო სიღრმეთა შინა ზღვისათა, რათა შეიღებოს ფერხი შენი სისხლითა და ენანი ძალთა შენთანი მტერთაგან მის მიერ, გამოჩნდეს სვლანი შენი ღმერთო, სვლანი ღმრთისა ჩემისა და მეუფისანი წმინდასა შინა, იმსთვეს მთავართა ამახლობელად გალობელთა შორის ქალწულთა მეებნეთასა, ეკლესიათა შინა აკურთხევდით ღმერთსა და უფალსა წყაროთა ისრაელისათა, მუნშპენიამენ ჭაბუკნი განკურვებასა, მთავარნი იუდაისნი, წინამძღვარნი მათნი, მთავარნი ზაბულონისნი, მთავარნი ნეფთალემისნი, ბრძანე ღმერთო ძალითა შენითა, განაძლიერე ღმერთო ესე, რომელი ქმენ ჩვენ შორის, ტაძრით შენით იერუსალიმი შენ და შეწირონ მეფეთა წვენი, შერისხენ შენ მხეცთა ლერწმისათა, კრებულნი ზვარახთა დიაკეულთა შორის ერისათა, მიდრეკად გამოცდილთა ვეცხლითა, განაბნიენ წარმართნი, რომელთა ჰნებავს ბრძოლა, მოვიდნენ მოციქულნი ეგვიპტით, ჰინდუეთმან უსწროს ხელისა მიცემად ღმრთისა, მეფენი ქვეყანისანი აქებდით ღმერთსა და უგალობდით უფალსა, რომელი იგი ამაღლდა ცასაცათასა, აღმოსავალით ესე რა მოსცეს ხმათვისი ხმაძლიერებისა, მიეცი დიდება ღმერთსა ისრაელისაზე და დიდ შვენიერება მისი და ძალი მისი ღრუბელთა შინაა საკვირველ არს ღმერთი წმინდათა შორის მის და ღმერთი ისრაელისა, მან მოსცეს ძალი და სიმტკიცე ერთსათვისა კურთხეულ არს ღმერთი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ალელუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალელუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალელუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. აცხოვრებე ღმერთო, რამე თუ შევიდეს წყალნი სულად ჩემდამდე და ვინთქმე უხსოვს სკრულისასა და არა არს დათმენა მოვედმე სიღრმესა ზღვისასა და მოქცეომა დამთქამე დავშვერე მე ღაღადებითა და დამხმახმა ჩემი. მოაკლდა თვალთა ჩემთა სასოებით ღმრთისა მიმართ ჩემისა, განმრავლდეს უფროს ძმათა თავისა ჩემისა და მოზღულენი ჩემნი ცუდად. განძლიერდეს მდევარნი ჩემნი, მტერნი ჩემნი სიცრუვი და რა იგი არა მეტაცა მაშინ მიუსხევთ ღმერთო შენ უსხევ გონორება ჩემი და შეწოდებანი ჩემნი შენგან არა დაეფარა. ნუ რცხვენებინ ჩემ და რომელთა დაგითმო შენ უფალო ძალთა უნოცა ჰკდემებინ ჩემ ძლით, რომელნი გეძიებდნენ შენ ღმერთო ისრაელისაო, რამე თუ შენთვის დავით მინეყვედრება და დააფარა სირცხვილმა პირი ჩემი, უცხო ვიქმნენ მე ძმათა ჩემთა და სტუმარ ძეთა დედისა ჩემისა, რამე თუ შურმან სახლისა შენისამა შემჭამა მე და ყვედრებანი მაყუდრებელთა შენთანი დამეცნეს ჩემზე და დავიფარე მარხვითა სული ჩემი და იქმნა იგი ჩემ და საყვედრელ ვყავს ამასვლად ჩემ და ძაძა და ვექმენი მე მათი გავ ჩემთვის ზრახვიდეს რომელნი სხდეს ბჭეთა და ჩემ და მაგალობდეს რომელნი სუმიდეს ღვინოსა, ხოლო მე ვლოცევთ შენ და მიუფალო ჟამსა შეწყნარებისასა. ერთო სიმრავლით ამაწყალებისა შენისა და შეისმინე ჩემი ჭეშმარიტებით ამაცხოვრებისა შენისა და მიხსენ მე თიხისაგან რაითა არა დამითქა, განვერი მე მოწულეთა ჩემთაგან და სიღრმეთაგან წყალთასა. ნუ დამთქან მე უფსკრული ნუცა შეიყოფინ ჩემზე და ჯურღმოლი პირისა მისისა. ისმინე ჩემი უფალო, რამე თუ ტკბილ არ წყალობა შენი, მრავლით ამოწყალებითა შენითა მოიხილე ჩემზე და ნუ გარე მიიქცე პირსა შენსა მონისა შენისაგან, რამე თუ მჭირს მე ზთვად შეგესემინ ჩემი, მოხედენ სულსა ჩემსა და განარინე იგი და მტერთა ჩემთაგან მიხსენ მე, რამე თუ შენ უწყი ყვედრება ჩემი, რიცხული ჩემი და გდემა ჩემი შენ წინაშე არიან ყოველნი მაჯირობელნი ჩემნი. ყვედრება დაითმინა სულმან ჩემმა და გლახაკობა და ველოდე მე თანამჭოვარსა და არა იყო და ნუ გეშინის მცემელსა და არა უპოვე და დღეს მე საჭმელად ჩემ და ნაღველი და წყურვილსა ჩემს ამასვეს მეძმარი იქმნინ ტაბლა მათ იმათ წინაშე საფრთხე და დამისაგებელ და სასთურ დაუბნელდნენ თვალნი მათნი, რათა არა ხედვიდეს და ზურგი მათი მარადი შედრიკე. მიფმინვე მათზე და რისხვაი შენი და გულისხმობა რისხვისა შენისა ეწიენ მათ, იყავს სამკვიდრებელი მათი ოხერ და საყოფელთა მათთან უიყოფენ მკვიდრი, რამე თუ რომელნი შენ დაეც მათ დევნეს იგი და სალმობასა წყლულთა ჩემთასა შესძინეს, შესძინე უსჯულოებასა მათსაზე და ნუ შევლენედ იგინი სიმართლესა შენსა, აიხოცნედ იგინი წიგნისა მისგან ცხოველთასა და მართალთა თანა ნუ დაიწერებიეთ გლახაკ და დაურდომილვარე მე. ღმერთო მაცხოვარება შენი შემეწიენ მე, ვაქებდე სახელსა ღმერთისა ჩემისა საგალობითა და განვადიდო იგი ქებითა და სათნო იყოს ღმერთსა უფროს ხბოის მის შვილისა, რომლისა გამოჰქონედ რქანი და ჟლიკნი, იხილონ გლახაკ და დაიხარებდნენ, გამოიძიეთ ღმერთი და ცხონდეს სული თქვენი, რამე თუ ესმა დაურდომილთა უფალსა და პყრობილნი მისნი არა შეურაცხყოფს, აქებდინ მასცანი და ქვეყანა ზღვაი და ყოველი რავალს მაშინ, რამე თუ ღმერთმა ნიხსნეს სიონი და აშენენ ქალაქნი ჰურიასთან ისანი და დაეშენენ მუნდ, დაიმკვიდრონ იგი და ნათესავმან მონათა შენთამან დაიპყრას იგი და რომელთა უყვარს სახელი შენი დაიმკვიდრონ მაშინა. ღმერთო შეწევნასა ჩემსა მოხედენ, უფალო შეწევნა ჩემ და ისრაფე რცხვენოდენ და გდემებოდნენ, რომელნი ეძიებენ სულსა ჩემსა, მართულ უკუნ იქცენ და სირცხულეულ იქნენ, რომელნი ზრახვიდეს ჩემთვის ძვირსა, მიიქცენ მუნთქვესვე სირცხულეულნი, რომელნი მეტყოდეს მე ვაშა-ვაშა, გალობდნენ და იხარებდნენ შენ და მიყოველნი, რომელნი გეძიებენ შენ უფალო და თქვედ მარადის დიდარს ღმერთი, რომელთა უყვარს მაცხოვრება შენი. მე გლახაკ და დაურდომილვარე მე, ღმერთო შემეწიე მე, შემწე და მხსნელი ჩემი ხარე შენ, უფალო ნუ ხვოვნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსაც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ჰალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ჰალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ჰალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსაც და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ.